მოგესალმებით მეგობრებო, ჩვენ ვართ ორქაუჯერ ჯესტიფოვის ადმინები, გუნდი ბარგაცის წევრები და ასევე ორგანიზაცია ქალისტენის ორგის წევრები. ჩვენ დღეს გვინდა შემოგთავაზოთ კონკრეტული ვარჯიშები, თუ როგორ განავითაროთ ორქაუჯერმა და არაფალს ორქაუჯერმა სპორტის მასა. ვიცით რომ ბევრი ვარჯიშობთ გარეთ, ბევრს არ გვაქვს საშუალება იაროთ დარბაზში. დღეს ჩვენ შემოგთავაზოთ ამ ვიდეოში ვარჯიშებს, თუ რომელი ვარჯიში რომელიც უნდა შეასრულოთ, რომელი ვარჯიშთან ერთად და რა ტრენაჟს. ახლა კი გადავიდეთ კონკრეტულად ვარჯიშებზე და ჩვენ გაჩვენებთ თუ რომელი გუნდთან უნდა ავარჯიშოთ და რა დღეებში. Ну, ეს თქვენზე არის დამოკიდებული, როგორ მოარგებთ ამ სავარჯიშო ფონდს. თქვენი თქვენზე დამოკიდებული, უკვე რომელ დღეში გადაანაწილებთ თქვენი გრაფიკი და მიხედვით. პირველ დღეს უნდა ავარჯიშოთ ბიცეპსი და ზურგი. მეორე დღეს ტრიცეპსი და მკერდი. ხოლო მესამე დღეს უკვე ფეხი. პრეს რაც შეეხება, პრესი შეგიძლიათ ავარჯიშოთ ვიგამო. ესე იგი, თქვენ ვიდეოზე ხედავთ კონკრეტული კუნთის ვარჯიშებს, ესენი არის. პირველი ვარჯიში სრულდება მობრუნებული მაჯებით, სადაც იჭიმება ბიცეპსი და ასევე ჩართული არის ზურგი. მეორე ვარჯიში, სადაც გადავდივართ ზურგის ვარჯიშზე, ეს არის აგერ გაშლილი ხელებით. ზირთად მუშაობს ზურგი, ჩართულია ბიცეპსი ასევე. შემდეგი ვარჯიში, ეს არის უკვე ახლო ხელებით მაჯები ერთმანეთთან მჭიდროდ ახლოს. ჩიმება ბიცეპსი, ჩართული ასევე ზურგის კუნთები. ასევე ბიცეპსის ვარჯიშს ხედავთ თქვენ. Ну, სადაც იჭიმება ძირთად ბიცეპსი მუშაობს. მაგრამ ჩართულია ზურგის კუნთებიც ასევე, იმიტომ რომ ძელზე ვარჯიშისას ზურგი აუცილებლად ერთვის. რაც შეეხება გამეორებების და მისვლების რიცხვს და რაოდენობას, ეს ინდივიდუალურია თქვენი ფიზიკური მომზადებით და მიხედვით. ხოლო რაც შეეხება კუნთის მასის ზრდას, ყოველ მესამე მეოთხე ვარჯიშზე თქვენ უკვე უნდა უმატებდეთ გამეორების რაოდენობას. იმისათვის რომ კუნთები მუდმივ დატვირთვაში იყოს და მუდმივ დატვირთვაში იყოს მუდმივ. ეს დაეხმარება კუნთს მეტ დაზიანებაში, რაც ის რომ მეტ აღდგენას ნიშნავს, მეტი აღდგენას, მეტი კუნთის მასის ზრდას ნიშნავს. შემდეგი ვარჯიში ეს არის კერდისათვის. მე ახლა გაჩვენებ ორი სახის ვარჯის. განზე ხელები და ხელები შეიძლება მჭიდროდ ახლოს. განზე ხელები ავარჯებს ძლიერ კერდს, კერდის კონტროლს, ხოლო ხელებით ახლოს ეს ავარჯებს კერდის შიდანაცის მეტად. ეს ვარჯიში ავარჯიშებს ზედამკერდის ნაწილს, ზედამკერდს. ფეხები გვაქვს ზემოთ შემოდებული და ჩვეულებრივ აჯიმანის პოზიციაში ვასრულებთ ვარჯიშს. ასევე შეგვიძლია ეს ვარჯიში გავაკეთოთ ხელები ახლოს. Thank you.
ესეი ახლა გაჩვენეთ ფეხების ვარჯიშებს. შესრულების ტექნიკას ეგ წელი აუცილებლად ჩაგდებული უნდა ჰქონდეს. მის რომ არ მიიღოთ ძრავა, არა იმე დაზიანება. Ну, гарет შეუძლებელია, მაგრამ შეიძლება მაინც რაიმე წონის დახმარება. და შემოგთავაზეთ ვარჯიშებს, რომელთაც თქვენ განავითარეთ კუნთის მასას, კონკრეტულ ვარჯიშებს, ანუ რომელი ვარჯიშია კუნთა ავარჯიშეთ, რომელ დღეებში ნადაყოთ და რომელ დღეებში უკეთესია, რომელი კუნთი რომელ კუნთან ავარჯიშეთ. ანუ ხა მე კი ბევრი ვიბოდიანი, მაგრამ ვეთები გამაგებინეს. ის ხო ვერ მოვიდოდა, არა ქუჩიდან ხო ვერ გააჩერებდა და მოდი აკაო. ბიჭო, ხო, მაგრამ ცოტა ეგაც ისრულელებს კი არა. კაი ხავა. А? Да, дрос мне. Кай мой хеё. Ай, мы. Да, вообще три гамош. Да, ошо лугу мартаг. Кай, кай. Кичет раварджишат. Бицепси да зурки. Меоре დღეს კარგი იქნება თავარჩები, ბიცეპს და მკერდს. Ану